Rezochkhaitis 86 წლის იუბილესადმი მიძღვნილი გამოფენა თეატრის მუსიკის, კინოსა და ქორეოგრაფიის მუზეუმში გაიხსნა. ექსპოზიციაზე წარმოდგენილი იყო უნიკალური მასალები, რომლებიც ფართო საზოგადოების წინაშე ჯერ არასდროს გამოფენილა. გამოფენაზე მისულ დამთვალიერებელს საშუალება ჰქონდა ენახა ჯარისკაცის მამისა და დონ კიხოტის კოსტუმები, ასევე რეჟისორის ყველა ფილმის აფიშა და ჯილდო. გარდა ამისა, ექსპოზიციაზე მიძღვნილ სტუმრებს პირველად რეზochkhaitis მამის ცნობილი ქართველი მწერლის დია ჩიანელის ხელნაწერების ხევის საშუალება მიეცათ. აქ არის როგორც რეზო ჩხეიძის პირადი კოლექციაში არსებული ფოტოები, ხელნაწერები, ასევე ჩვენს კოლექციაში არსებული აფიშები და კოსტუმები. მათ შორის ისეთი განსაკუთრებული ეროვნული მნიშვნელობის, როგორც არის ჯარისკაცის მამა, ღიმილის ბიჭები, დონ კიხოტი და ასე შემდეგ. მუზეუმმა დიდი შრომა გასწია და მისმა დირექტორმა გამოიჩინა დიდი ცოდნა, ნიჭიერება და ცოდნა იმისა, რომ აი მასალა, რომელიც თითქოს ცალკე არაფერს არ გელაპარაკება, ეს კომპოზიციაში ერთად აღებული დიდი ამბავია, მოვლენა, ზოგადდება, მოცემული რეალობა იმისა, რაც განვიცდით. ბევრი დაბადების დღე მინახე, მაგრამ ასეთი ფორმით, აი ესეთი სახით მე პირველად ვხედავ და მომწონს ძალიან. მე მივესალმები, რა კარგია, აი ეს მისი ფილმები, გადაღებული ფოტოები.